საერთაშორისო კლასის სპორტის 20-ის ევროპის ჩემპიონის რაიდი აბრამიშვილის სახელობის ტურნირი ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში გაიხსნა. ტურნირს ტრადიციულად იაშვილის ქუჩაზე მდებარე დახურული სპორტული კომპლექსი მასპინძლობს. შეჯიბრში საქართველოს 18 მუნიციპალიტეტის 200-მდე სპორტსმენი მონაწილეობს. ტურნირი ტრადიციულია და ის წელს მე-7-ედ ტარდება. საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, ევროპის ჩემპიონი, სოფლის ვიცე ჩემპიონი, რაიდი აბრამიშვილის ტურნირი. უკვე ტრადიციულია ჭიათურაში და რამოდენიმე წელიწადია ტარდება. ამ დღევანდელ ტურნირში წელს მონაწილეობას ღებულობს 18 მუნიციპალიტეტი, 220 ბავშვი. რა თქმა უნდა, ტურნირი საინტერესოდ მიმდინარეობს. დღეს ალბათ დამთავრდება ნახევარფინალები და ხვალ გაგრძელდება ფინალური ბრძოლები. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სასიქალუდო ვეტერან სპორტსმენებს, რომელიც დღეს ჩამოვიდა და დააფასეს როგორც მის მეგობარი რაიდი აბრამიშვილი, ისევე ჩვენი ჭიათურა, ეს ბატონ თემურ მსოფლიო ჩემპიონ თემურ აფხაზავას და მსოფლიო ჩემპიონ ბატონ თემურ ლეჟავას. ძალიან კარგი შეჯიბრი არის, ჩემთვის ძირითადი კონკურენტი არის გიორგი ჭაავა სენაკიდან. კარგი, ამ დიდი იგია, მნიშვნელობა აქვს რა. ჩვენ ტურნირზე 35 მოჭიდავით არის წარდგენილი, მაგრამ რამდენიმე ფინალში მიიღებ მეტი გამოსტილება მოიქნება. მე ვჭიდავდი 29 კილოგრამ კატეგორიაში. ჩემი მოწინააღმდეგეები არცთვის ძლიერები არიყვნენ, მაგრამ ახლა შეიძლება უფრო წინააღმდეგო გამიწიონ. ჩვენ ხშირად დავდივართ შეჯიბრებზე და ამით კმაყოფილი ვარ, რადგან უფრო მეტ გამოცდილებას ვიღებ. ძლიერები არიან და საკმაოდ ყოფილი ვარ ამ ტურნირში. მრავალჯერ ვარ ამ ტურნირზე ნამყოფი და მომწონს ეს შეჯიბრი თვითონ. მე 38 კილოში ვჭიდავ. 40-ში ვჭიდავ და ძლიერი მოჭიდავეები შეხვდა. ძალიან კარგი ტურნირი ტარდება, ყოველწლიურად ტარდება. რაც შეეხება ჭიათურას, 35 მონაწილე თავარ წარმოდგენილი, ძალიან კარგ შედეგებს ვაკეთებ ჯერჯერობით. 8 მონაწილე უკვე ფინალში ყავს და 8 მონაწილე მესამე ადგილისთვის იბრძვის კიდევ მედლისათვის. ასე რომ შედეგებით მაყოფილი ვართ. ნახოთ ხვალ შედეგები როგორ იქნება, როგორ გადანაწილდება მედლები და რა ვიცი, მისთან მიხედვით გავაგრძელებთ მარტის შემდგომში. ტურნირის ტრადიციულად სტუმრის რანგში ესრება რაიდი აბრამიშვილი. მსგავს ტურნირებზე ნიჭიერი თაობის მოზარდების გაცნობა ხდება, აცხადებს ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონი და დაასენს, რომ ტურნირი ყოველწლიურად უფრო ფართო მასშტაბებს იძენს. საჯობა არის განსაკუთრებით კარგი, თითქმის საერთაშორისო დონეზე არის აყვანილი, იმიტომ რომ ბავშვები უნდა შეეჩიონ წესებს, იმ წესებს, რომელიც წესებითაც ჭიდაობენ საერთაშორისო ტურნირებზე. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ ტარდება ეს ტურნირი, დიდი მადლობა სპორტის სამსახურს, მთელი ჭიათურის ხელმძღვანელობას იმისათვის, რომ დაარსეს ჩემი სახელობის ტურნირი და ტარდება ყოველ წელიწადს. მომავალ თაობას მიცემ ესე შენიშნას, რომ ივარჯიშო რაც შეიძლება ბევრი ნებისმიერ სპორტის სახეობაში და განვითარდნენ და გენოფონდი განვითარდეს ქართველების. ტურნირის საზეიმო გახსნას ესწრებოდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. მე უსურვებ წარმატებებს არა მარტო ჭიათურის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებს და იმ ჯანსაღთაობას, რომელიც მოდის და აქ ყველანაირად ხარჯავს ენერგიას, არამედ იმ 18 მუნიციპალიტეტს, რომელიც აქ იღებს მონაწილეობას. მაგრამ მე როგორც ჭიათურელი და ამ კომისიის თავმჯდომარე და ამ განხრით მაინც ჭიათურებს, ვალერჩიკოვ ჭიათურის ახალგაზრდობას და რა ვიცი, დიდი მადლობა ყველაფრისათვის. ჩამოსულია სხვადასხვა რეგიონებიდან, საქართველოს კუთხით, ქალაქებიდან 212 მონაწილე, 18 ქალაქიდან. აქედან ჭიათურიდან 35 ფალავანი ხოს გამოყოლებული. ხვალ იქნება ფინალური შეხვედრები და დაჯილდოვებები. ჩვენ ჭიათურელ მოჭიდავეებს უსურვებთ წარმატებას და გამარჯვებას. კლასიკური ანუ ბერძნულ-რომაული ჭიდაობა 1896 წლიდან ოლიმპიური თამაშების პროგრამებშია შეტანილი. ჭიდაობის საერთაშორისო ფედერაციაში 120 ქვეყანაა გაერთიანებული, მათ შორის საქართველოც. სპორტული ორთაბრძოლების ამ სახეობაში საქართველოს მრავალი მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონი ხავს. თითქმის ყველა ტურნირის დანაცვლები ვარ. თითქმის ყოველ შეჯიბრება უკეთესობისკენ მიდის, ბიჭები, ახალგაზრდები, მოჭიდავეები ჩამოდიან უფრო მეტი ქალაქებიდან.
დონესაც ხედავ რომ ამაღლებულია, მაგრამ ერთი მაინც მინდა შენიშვნასავით გამოთქვა, უკვე მე რამდენად მომობ დროა უკვე საერთაშორისო ტურნირასაც გადაიქცეს, იმიტომ ყველაფერი ულამაზესაცაა გაკეთებული. ამ ტურნირებზე იჩეკება ზუსტად ის ჩემპიონები, რომლებიც შემდეგში გვასახელებენ ჩვენ. ზუსტად ასეთ ტურნირებზე გამოდიოდი მეც, რაიდი და სუყელა და ეს არის თავარ ბავშვებმა თვითონ და გამოიწვრთონ ამნაირ ტურნირებში და მე მიტოვამობ, რაც უფრო სახელოვანი და უფრო მეტი მონაწილე მიიღებს თუგინ საზღვარგარეთიდან უკეთესია მოხშებისათვის. ფინალური შეხვედრები 2 ივნისს გაიმართება. ტურნირი თითოეულ წონით კატეგორიაში პირველი, მეორე და მესამე ადგილების მფლობელებს გამოავლენს. გამარჯვებულებს თასები, მედლები და სიგელები გადაეცემათ. წელს გამარჯვებული ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლის მიერ დაწესებულ პრიზსაც მიიღებს. რაიდი აბრამიშვილის სახელობის ტურნირი ჭიათურის 27 სპორტული სკოლის ორგანიზებითა და ჭიათურის მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით ყოველწლიურად იმართება.